მოგესალმებით ლომებო. ეს არის ჩემი აირონ ლაშას სპორტული მოძრაობა. ამოცანა არის მარტივი, მეტი ქართველი დაკავდეს სპორტით, მეტი ახალგაზრდა დაკავდეს სპორტით, ვიყოთ უფრო ძლიერი და ჯანსაღი ერი. გეგმაში არის ყველა პარკში ჩვენ დავდგათ განტელები და სავარჯიშო ტრენაჟორები აბსოლუტურად უფასოდ და ყველასთვის. ჩავატაროთ შეჯიბრებები და გეგმა არის ზუსტი ვაკის პარკი 4 ივლისი 4 საათზე, შემდეგ ვესტუმრებით ქუთაისს, ეს იქნება უკვე 5 ივლისი და ამის შემდეგ ჩავალთ ბათუმში. სპორტი უნდა გახდეს ხელმისაწვდომი. მე თავის დროზე არ მქონდა განტელები და წარმოვიდგინე ჩემი თავი, როგორი ბედნიერი ვიქნებოდი პარკში რომ დამხვდეს განტელები. ამიტომ გიბანილოსთან ერთად ჩვენ დაგასაჩუქრებთ უფასოდ, აბსოლუტურად განტელებით. და Prime Labs-თან ერთად ჩვენ ყოველ პარკში ჩავატარებთ შეჯიბრებებს, სადაც გათამაშდება ძალიან გემრიელი და ძალიან სასარგებლო სპორტული კვება. ამიტომ არ გამოტოვოთ, უკვე 4 ივლისს თქვენ გელოდებათ ღია ვარჯიში ვაკის პარკში 4 საათზე, შემდეგ ქუთაისში და ასევე ვესტუმრებით ბათუმს. დაწერეთ თუ სად ჩამოვიდეთ კიდე. წარმატებებს გისურვებთ.